საქართველოს ინარას საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის სანაპირო დაცვის დეპარტამენტი პირველი რანგის კაპიტანი თემურ კვანტალიანი. პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გადაუხადო აღნიშნული ღონისძიების ორგანიზებისათვის და ქართული მხარის მოწვევისათვის ამერიკის შეერთებული შტატების მე-6 ფლოტის ხელმძღვანელს ადმირალ ფოგოს და ევროპის სარდლობაში საზღვაო ძალების ხელმძღვანელს ადმირალ ფერგიუსონს. საქართველოსთვის შავი ზღვა წარმოადგენს სოციალური ეკონომიკური განვითარების სტრატეგიულ რესურსს და შესაბამისად მნიშვნელოვანია შავ ზღვაზე უსაფრთხოების და სტაბილურობის გარემოს შექმნა და არსებობა. ამისთვის ახალი ფორმატებისში მონაწილეობა და უფრო მოქნილი უსაფრთხოების სისტემების შექმნა ჩვენთვის უაღრესად მნიშვნელოვანი საკითხია. Და შესაბამისად დღევანდელ დღეს შავი ზღვის უსაფრთხოების სიმპოზიუმში მონაწილეობა საქართველოსთვის და სანაპირო დაცვისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებაა. დიდი მადლობა მოწვევისთვის და მონაწილეობისთვის. Thank you.